ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოლსკი ფშაველებს შეხვდა პირველი შეხვედრა სოფელ თვალივში გაიმართა, სადაც ტრიპოლსკი მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. მან დამოუკიდებელი სასამართლოს აუცილებლობაზე ისაუბრა, ასევე განაცხადა, რომ სახნავ-სათესი მიწები და გლეხებს დაუბრუნდება. მაჟორიტარობის კანდიდატმა აღნიშნა, რომ აუცილებელია გლეხის მოსავალი დაზღვეული იყოს. ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტის ტოლების რეაბილიტაცია იქნება, მოსახლეობას დაზღვევენ ასაკის მიუხედავად, გადაიხედება საარსებო მინიმუმი და შესაბამისად დადრინდება პენსიის ოდენობა. ცოტა მეუხერხულება. ხალხს გვინდა დასაქმება, გვინდა რომ რაღაცა გქონდეს, რომ შვილები შიმშილით არ დაგვეხოძოს. დღეს მე სახლში პური არა მაქვს, ფქვილი არა მაქვს, წყალი არა მაქვს, დასალევი რომ მიუტანო ღამე და დალიო. აი ამას განვიცდით. უმუშევარი ქრივი ქალი ვარ, საწავიდე, ვისთან წავიდე, ვინ მიშველს? აი ამ კაცე და აი ესე თალალ კაცე და ვარ დაყრდნობილი დღესდღეობით. გზა არა გვაქვს, ტრანსპორტი არ არის. აი ამ საუკუნეში რომ ტრანსპორტი სანატრელი ექნება ხალხს, აი ზღაპრული მხარე გვაქვს, მაგრამ ტრანსპორტი არ არის და იცლება. აი უტრანსპორტობით, უპატრონობით აქაურობა. არანაირ შიში არ ჩანს აქ. განწყობა კარგია, იმიტომ რომ ელოდებიან ცვლილებებს, უნდათ ეს ცვლილებები და ხალხს რახან უნდა, ალბათ ასე მოხდება.